fără să fie problema, ce mi-a dat și mi-a isro, ar izgansa zuli zustat, romeli zahli, e cu em debare pe ebranaz, este romeli ara, canoni, pilot, omis, arunda izleu de sașu alebas, urma interpretații. Ce mi-a dat și mi-a rugeam, teli ara agresiv, ცხოველი ერთ მნიშვნელოვნად უნდა გასწერილდეს, ან გაჩუქდეს, ან დაბრუნდეს იმავე ტერიტორიაზე, სადაც ის იყო. აი ეს არ არის გაწერილი. მეორე რაც მე არ მომწონს, ის რომ მეტისი უნდა გასწერილდეს სამშესაფრიდან გასული, ხოლო ჯიშიანი არა. ეს იმას ნიშნავს, რომ ჯიშიანების გამრავლება არ კონტროლდება. ესე იგი, პოპულაციის მართვა არ ხდება და გამრავლება ისევ მიდის ისე როგორც არის. Და მესამე, ჩვენ არ მოგწონს ამ სააგენტოს არა გამჭვირვალე მუშაობა. იმიტომ რომ, ნუ გარდა იმისა, რომ რაღაცა საათებია დაწესებული, კარგი ეს საათები იყოს. განუწყვეტლი ვართ, დაბლოკილები მათ გვერდზე. შეკითხვის საშუალება არ აქვს. რაღაც იმეილი არსებობს, რომელზეც უნდა გავაგზავნოთ, მე პირადად პასუხი არ მომდის და რატომღაც ყველა, ვისაც რამე შეკითხვა აქვს, დაბარებულია ხალაძის კაბინეტში და მერე უკვე იწყება ან მოსყიდვის მცდელობა, ან ზეწოლა, ან რეკვა და ეხლავე აიღეთ ეს სურათები, რომლებიც გამოსახავენ ამ თავშესაფრის არასწორ და სულიერ უკანონო ქმედებებს. არ არის სანიტარო ჰიგიენური ნორმები, არ არის გაწერილი დებულებაში არანაირად, უბრალოდ ნახსენებია. ეს უნდა იყოს გაწერილი ზუსტად, რომ თავშესაფრიდან არ გამოდიოდეს ავადმყოფი ლეკვი. იმიტომ რომ ჩვენი აზრით იქ არის ანტისანიტარია და დაავადება თუ გავრცელების წყარო. Ჩიდა პირველ ძველ წესის პროექტში იყო მეორე და მეცხრე მუხლი, რომელიც გამოხატული იყო, რომელიც აშკარად ცხოველის ეუთანაზიას გამოყოფილი იყო პრიორიტეტი ფაქტობრივად თავშესაფრის, რომ აუცილებლად მეხუთე მეათე დღეს ცხოველი, რომელიც არის მუნიციპალური თავშესაფრი, უნდა დაეძინებინათ, მაგრამ მოკლინება მოეხდინათ. მაგრამ ახალ ვერსიაში ესე ვთქვა, ეს გაურკვეველია, ამიტომ შეიძლება მნიშვნელოვანია ის პრიორიტეტი, რომელი უფრო არის სტერილიზაცია, კასტრაცია თუ ეუთანაზია. ეს არის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ საერთოდ პოპულაციური მართვა არ ითვალისწინებს მხოლოდ მაგალითად ეუთანაზიის გზით, არა ჰუმანური მეთოდებით უნდა მოხდეს. სტერილიზაცია, კასტრაცია, ეს არის ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი. პროექტში არ წერია რა შესახებ, მაგრამ ცალკეული მოთხოვნა აქვს მუნიციპალის ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს, რომელიც ითხოვენ იარაღს მათი უსაფრთხოებიდან გამომდინარე, მაგრამ მაინტერესებს თბილისში რუსთაველზე ან ლეხანოვზე სად არის საერთოდ გელი და ათვი თურა სად უნდა ღიათ. ყოველ დაუშვებელი არ არის საჭიროების სამი, იმიტომ რომ გარემოს დაცვის სამინისტრო უზრუნველყოფილია რეინჯერებით, შეიარაღებებია გააჩნიათ, მაგრამ და თვითონვე ისინი ახდენენ თავდაცვას და ესე ვთქვათ მათ იზოლირებას გარე უცხოველებს. ველაფერი რაც არის ამ ფილმში, ველაფერი არის, აი არ ვიცი რა, აკუტვინობა და საწყვია შეჯვარება ძაღლის ფასიანი, აი თვითონ რო შეჯვარდნენ ფასი, ვის უნდა გადაუხადონ, ერთი მაინტერესებს. აი ამ კანონის, ამ პროექტის ავტორი რო შეჯვარდეს თავის ცოლთან, აი ფული რამდენი უნდა გადაიხადოს, მაინტერესებს. ე მესიჯი მინდა გაუგზავნო, რამდენს მიხდის თვითონ. პრეზიდენტი გადაეგზავნება, პარლამენტს გადაეგზავნება, პრეზიდენტს გადაეგზავნება ყველას, ვისაც რაღაცა შეუძლია. მოლოდინი როგორი გაქვთ? გაითვალისწინებენ თქვენს? აი ამამინდის მიუხედავად რამდენი ადამიანი მოვიდა, მე ძლევა ძალა და იმედი იმის, რომ ყველაფერი იქნება კარგად. როგორც ვიცი, გორიდან უკვე ჩამოდიან ცხოველთა სამცხეები, ფაქალაქებიდან თუ მომდა. ფაქალაქებიდან ზუბდიჩი გამართეს, ხარ საჭერი აქცია, თაში მართავენ. რავი, როგორც შეუძლიათ ხარს ბიჭერე შეძლებს და ყველაც. სოლიდარობა ყველა დაუცხოს ხოლმე. Anarchia,
ან მოსაკრებლის აღებას რეგისტრაციაზე რაღაც ნაწილობრივ მაინც აეთანხმებით? ნაწილობრივ კი არ მეთანხმებით, ერთად იმ ადამიანებს ვინც უმეტეს ვინც სოციალურად დაუცველდა ხარებია. მერცი და ორი ძაღლი პრობლემა არ არის, მაგრამ ყველაზე მთავარი არის ცით და რთული. ის არის, რომ ერთ ადამიანსაც ერთი ცხოველი ნოყავს, შეძლებულ ადამიანსაც არ აქვს იმის საშუალება, რომ ყოველკვირა ვეტერინართან ატაროს. როგორც თქვენ გოლიდან ჩამოხვედით, თუ აქვს ინფორმაცია კიდევ საქართველოს რომელი ქალაქებიდან იმყოფებიან აქ ყოველთან ამცოდოს? კიდევ იმყოფებიან ბათუმიდან. ჩვენ ჩამოვიდით დაახლოებით 80 ადამიანი გოლიდან. ასეულია ნებისმიერი სიცოცხლე ყველა იმ ადამიანის სახელით, ვისაც მიუღებელია სისასტიკე. თავისუფლება! სწორია! სოლიდარობა! სწორია! თავისუფლება! სწორია! სოლიდარობა! სწორია! დაიცავი! დაუცხარი! დაიცავი! დაუცხარი! დაიცავი! დაუცხარი! არასისხლიან ოლიმპიადას! არასისხლიან ოლიმპიადას! არასისხლიან ოლიმპიადას! არასისხლიან ოლიმპიადას! არასისხლიან ოლიმპიადას! Yeah.